შესაძლებელია. გადახდილია სამხრეთის ცისკენ კოშკები ძაღალის. ციხე-ქალაქი ასეთი და ერთი იმათაგანი მე სხვაგან არსად არ შეხვედრია, რომ აი ეხლა უკვე ხო, აი ეს. მე სხვაგან არ შემხვედრია დრო აკლდამებში ჩამდნარი მწვანე საწუთროს ბადაგი იერის თაფლის მაბარი. მეშვიდე კოშკის ფარადზე კიდია თვალის მანგარი, ზიანი ღამის სარარფლთა უზარადები მაგარი, დგას ნიში დროის დროში საბრძანი თასების შემოსადგამი, დრო წახდა ყურადობისა აი ხმლის ომის ბადალი, შავი რაშების ნახრავი წყლებას სიცოცხლის ლაგამი, შემოგვბრუნებ დროის მაცნელი მე ერთი იმათაგანი. ამ საუკუნის ნაშალში დგას ჟამი შარშანწინდელი, დღე არ ჩანს არც დღესინდელი, არც ხვალინდელი მინდვრები, ატოვენ თეთრი ზამთრები, დილა საღამოს ბინდები, უმთორე ღამეს უფევენ დაცვეთილი ქედნები, თვალის ნალი და ნივთები, ჩემი საწუთროს გერბები, ლიბუზე ხავსი წითელი, ქვებზე წარწერა ბებერი, ოთხივე კუთხით მოდიან ოთხივე დროის მხედრები, აკლდამის მხარეს იხრება მტვერთა მზე, მწვანე თითბერი, ჟანგიან ქვებზე ატყვია თორღვაის ხელის თითები, მისი სიმაღლის საზომი ქონგურზე მთვარის ხითები, დროს ღვთისმშობელი ამშვიდებს როგორც სახლს დედის ნივთები. მუცელს მდინარეს ჩამოაქვს ჩემი სწორფერის ნაწნავი, ჩემი მზიანის ტრიკონი, ჭიმღის ვეფხვების წაწალი, შვიდი ხმა, შვიდი გიტარის, ქანდაკის წყალში ჩამწკდარი, მზე მაინც მოდის სამხრეთით, კანით მოჭივის ნათელი, აღმოსავლეთით ასხივებს ღვთისმშობლის ნიშის სარკმელი, მთებს აფენია ჟანგივი, თორღვას ბერანგის კალთები, საავდრო ღრუბლის ქექები, ცხენთა რამები სათელი, ჟამთა გახვრული კლდეები, შიბარიანი თაღები, წაგვერთა ჭყველი მამული, ძველი დრო დამრჩა ძაქები, მე ციხე დამრჩა დაფნისა, მწარე დავრდები სამთველი, აქ არც უკვდავი მკვდრებია, არც ცოცხალ მკვდართა სახელი. დროის კარებზე სწერია უცხო მეუბრის სახელი, ალარდი ცაში ადიან, არა თუ ხვდება ცანდელი..